და ბოლო ყველაზე ჩვენი საყვარელი რანკინგი, რომელსაც ძალიან ბევრი ნახვები ქონდა ყოველთვის და იმედია ამასაც ექნება. აბა დავიწყოთ 1 2 3 4 5 დაალაიქე სანამ დავიწყებთ და წავიდა ფრჩხილების რანკინგი, მეგობრებო, ვიზდი, რომ გავიკეთო მეც, ვიზდი და მიტყდება, ვიზდი და მიტყდება, მოკლედ გავიზდი და აუცილებლად გავიკეთებ რამე სილამაზეს. წავიდა. აბა ვნახოთ, ამის არ მომწონს ძალიან დიზაინია, ესეთი დიზაინი მოდაში აღარ არის, სიმართლე რომ გითხრათ. არც ესეთი დიზაინები აღარ არის მოდაში, მაგრამ მე პროსტა იმის გამო რომ ფერადია და სიჭრელია, კაი მეშვიდეზე იყოს. ამისი ფორმა სასტიკად არ მომწონს, მოდი იყოს მეცხრეზე. არ მომწონს, მაგრამ წინაზე საზიზღრობებიც იყო ხოლმე და მიწევდა უფრო რაღაცა სხვანაირად დალაგება, მაგრამ აქ როგორც ჩანს ძალიან ცუდებიც არ არის, მაგრამ ფორმიდან და დიზაინიდან გამომდინარე დავალაგოთ, სხვა გზა არა გვაქვს. აბა სიმართლე რომ გითხრათ, ჯერ არც ერთი არ მომწონს. ნამეტანი ბევრი დიზაინია. აი ამას კიდე არ ავუშავრა, ოღონდ ამდენ გულებს მაინც არ გავიკეთებდი. კაი მესამეზე იყოს, იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი დიზაინია. ვეჭვობ არაფერი არ მომეწონება. ასე რომ აი ეს უფრო სახალხო დიზაინია, მაგრამ არ მომწონს, ძალიან ბევრია. ესეც ბევრია, მაგრამ კაი არ აუშავს, თუმცა სხვა გზაც არა გვაქვს. მეორეზე და პირველზე მეშინია და რა თქმა უნდა მეშინია და ყველაზე ცუდები ეხლა უნდა შემხვდეს. ძალიან გრძელია, ძალიან წითელია, კაშკაშაა და კიდევ ჭყვიალებიც ურევია, მოკლედ არ მომწონს. ფერი კი შეესაბამება, ისეთი ბორდოსფერი წითელი იყო და ფრჩხილები ზუსტად მაგნაირი ფერის აქვს. აბა რა სიტყვით, თუ მოგწონს ბევრი ლაიქები და შემდეგ გავაგრძელოთ.